ახლა გუგლი წარმოდგენილი არის სამ და ენისთვის გრამატიკული ახსნები და მოდით გავიაროთ ეს, მაგრამ ჯერ გავიაროთ ეს ტექსტი. There isn't any cheese. არ არის ყველი. There aren't any bananas. არ არის ბანანები. There isn't any jam. არ არის ჯემი. But there is some bread. მაგრამ არის ცოტა ოტენი პური. Here, have some. მოდი, აიღე. როგორც ასეთი თარგმანში არც any და არც some ზოგადად არ ითარგმნება ხოლმე, მაგრამ ინგლისურ წინადადებებში ეს აუცილებელი არის. ანუ მას აქვს თავისი შეგრძნება, რომელიც ჩვენ უნდა შევიგრძნოთ. არის ინგლისურ ენაში ისეთი სიტყვები, რომელსაც ჩვენ ქართულად ვერ თარგმნით ხოლმე, მაგრამ როდესაც შევეჩვევით და ღრმა ცოდნაში გადავალთ, იქ აუცილებლად დავინახავთ, რომ ჩვენ ეს სიტყვები, ამ სიტყვებს კი არ გამოვტოვებთ. ანუ როდესაც დავიწყებთ ფიქრს ინგლისურად, ანუ გულისხმობ ამას, როდესაც ჩვენ საუბრობთ ინგლისურად, უნდა ვიფიქროთ ინგლისურად. როდესაც ხვასია ქართულად, როცა საუბრობთ, ვფიქრობთ ქართულად. სანამ ჩვენ არ მივეჩვევით ინგლისურად საუბრისას ინგლისურად ფიქრს, მანამდე თავისუფლად ვერასოდეს ვერ ვისაუბრებთ ხოლმე. ამიტომ აი ფორმულას ავით უნდა ვიცოდეთ ხოლმე, აი წინადადების წყობები, აი ესეთი სიტყვების, როგორც არის ენის ამათი გამოყენების სიზუსტეები და ასე შემდეგ. მოდით კიდევ ერთხელ წავიკითხოთ ეს ტექსტი თარგმნის გარეშე. There isn't any cheese. There aren't any bananas. There isn't any jam, but there is some bread. Here, have some. Some and any. Some plus countable or uncountable nouns. ესე იგი, some-ს დამატებული countable თვლადი or uncountable ან უთვლადი არსებითი სახელი. In affirmative sentences. კიცები წინადადებებში. There are some tomatoes. აი, რამოდენიმე პომიდორი. There is some bread. ცოტაოდენი რაღაც რაოდენობის პური. Any plus countable or uncountable nouns. Any-ს დამატებული თვლადი ან უთვლადი არსებითი სახელები. In questions and negative sentences. კითხვითა და უარყოფით წინადადებებში. Are there any oranges? Არის პორტოხალი? Is there any milk? Არის რძე? No, there isn't any milk. არ არის რძე. აი ნახეთ ახლა მე ქართულში ქართულად რო თარგმნი არ ვამბობ ასეთ რამეს რომ are there any oranges? არის რაღაცა რაოდენობის პორტოხლები? ანუ ხო გესმით, ანუ რაღაცა რაოდენობის პორტოხლები, ანუ ზუსტი თარგმანია ეს ამ წინადადების. მაგრამ ქართულად ხო არ ჟღერს ეს ლამაზად. ანუ მისი უფრო ესეთი შელამაზებული ლიტერატურული თარგმანი იქნებოდა ასე. Are there any oranges? არის პორტოხალი? ანუ ჩვენ გულისხმობთ უკვე ჩვენს აი ამ ვირტუალურ წარმოდგენაში, რომ პორტოხლებზეა საუბარი, ხო? ქართულში ასე გულისხმობთ. ამიტომ არა გვაქვს ესეთი ზუსტი, ვთქვათ, რამოდენიმე პორტოხალზეა ლაპარაკი თუ ასე შემდეგ. იგივე რძეზე. Is there any milk? არის რძე. ანუ არ ვაკონკრეტებ, ვთქვათ, რაღაცა რაოდენობის რძეს, რომელიც შეიძლება იყოს გამოხატული ლიტრით ან ვთქვათ, რაღაც ბოთლით და ასე შემდეგ.